ჩემპიონები რო გადმოდიან სხვა ორგანიზაციიდან UFC-ში ვერ ასრულებენ რა. კი, ბრენდონ ალენს ვიცნობ, ერთად ვვარჯიშობდით, გვევარჯიშა და კარგად ვიცნობ. მაგრამ მე არ მეგონა რომ ეგ ბრძოლა ეგრე დამთავრდებოდა რა. ჯიგარი მასტია ისე? კი, აი რა. ჩემი აზრით მახაჩევზე ზემოთ უნდა იყოს. მახაჩევზე. ანუ ილიაზე ზემოთ pound ილიაზე ზემოთაც უნდა იყოს. რითიც ფასდება ზემოთ უნდა იყოს ყველას. რაღაცნაირად ცდილობენ ქართველი მებრძოლების დაკნინებას რა. ილია რო ავიღოთ და მერაბი რო ავიღოთ რა. ის რაღაცა აბსურდულ რაღაცეებს იძახიან. რომ სასაცილოა რა. ბარტერნი გასვლა მინდა რომ გავაკეთო ესპანეთთან. ვაჩუქებთ თოფურიას, აღარ შევეკამათებით, ერთი სამი ფეხბურთელი გამოგვიგზავნო, იქნება მსოფლიო ჩემპიონატზე გავიდეთ. Best country, Georgia!.